7 ბავშვი ვართ სახლში და დედიკო ძალიან გვჭირდება. ყოველთვის სევდიანები ვართ, არც თამაში გვინდა და არც არაფერი. სვანეთის მთებიშვილს 31 წლის გმირ დედას ნათია პაკენიანს მოულოდნელად თავის ტვინის ანევრიზმა დაუდგინდა. ალბათ ხვდებით, რომ ეს იგივე ბომბია თავში, რომელიც ერთ წამში უსპოვს სიცოცხლეს ადამიანს. ნათია შვიდი შვილიდან ყველაზე უმცროსი 2 წლის არის. ბავშვი საყვარელი დედიკოსთვის გვირილებს კრებს. ამ ანგელოზის დაუფლება ყველაზე დიდი უსამართლობა იქნება. ეს კი 5 წლის ლიზაა. ბავშვის სახეზე ღიმილი აღარავის უნახავს მას შემდეგ, რაც გოგონამ თავისი თვალით დაინახა, რომ დედამ გონება დაკარგა და ძირს დაბარდა. წამლებსაც ვერ ყიდულობს, ფული არ აქვს. მე ძალიან გული მტკივა, რომ დედიკოს ასე უყურებ, მაგრამ არაფრის გაკეთება არ შემიძლია, რადგან პატარა ვარ. საქართველოში მკურნალობამ არანაირი შედეგი გამოიღო. ზუსტი დიაგნოზის დასადგენად თურქეთმა დამატებითი გამოკვლევები დანიშნა, მაგრამ რა ქნა შვიდი შვილის დედამ, როგორ შეაგროვოს შესაბამისი თანხა? გამოკვლევის ღირებულება 6000 დოლარია. ეს ნამდვილად არ არის დიდი თანხა, მეგობრებო. გმირ დედას ერიდება დახმარების თხოვნა. მაგრამ ფონდში დარწმუნებულები ვართ, რომ თქვენი გულისხმიერების შედეგად ამ თანხას სულ რაღაც ორ დღეში ავაგროვებთ და ნათიას ყველა ერთად გავაცილებთ თურქეთში. იქიდან კი კარგ ამბებს დაველოდებით. ჩვენ გვჯერა რომ არ გაწირავთ გმირ დედას, რომელიც შვიდ შვილს ღირსეულად უზრდის ჩვენ სამშობლოს. ახლა კი თავად მას სჭირდება სამშობლოსა და თავისი თანამემამულეების დახმარება. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.